Rubrika ჩემი ოჯახის საფირმო კერძი. Დღეს ეწვია ქალბატონ ბაიკო დვალიშვილს და უნდა გავარკვიოთ რომელია მისი ოჯახის საფირმო კერძი. Კერამიკ სტუდიო 1300-მა გამოგვატანა ხელით შესრულებული ქართული კერამიკული ჭურჭელი, რომელზედაც მოთავსდება ქალბატონ ბაიკო დვალიშვილის მიერ მომზადებული კერძი. ვნახოთ, რას მოგვიმზადებს ქალბატონი ბაიკო. ბაიკო! მოვედი! Aye, დროშა მაგიჟებს. Მომწონს ძალიან და შენი სიმწვანეები საერთოდ მომწონს. Მოვდივარ. როგორი საოცარი კარებია. სანახარ, ბოშო, აშენდა ქვეყანა. აშენდა ქვეყანა. Თან. ხო, წისლებით გავაკეთე რა. ხო, აუცილებლად ესეც უნდა იყოს. იცი რა, კერამიკ სტუდიო 1300-დან მოგიტანეს საჩუქარი. რას ლაპარაკობ? ხო და აი მოდი შენთან. ახლა გამოაძვრინე. აბა ნახოთ როგორია. მე მგონი ეს ის არის ონო, რაზეც მე თქვენ მოგიმზადებთ კი არა, გადმოვაწყობ და გაგასინჯებ ჩემ კერძს. უი, რა ლამაზია. უფ, ამაზე ბევრი რამე ხა უცებ გავიფიქრე, რამდენ რამეს დაწყობა შეიძლება. ძალიან დიდი მადლობა. მოდი წავიდეთ სამზარეულოში და იქ ვისაუბროთ. ჩემ დიდ უშველებელ სამზარეულოში. მოდი ამ ნახოთ, მე კი ვიცი შენი სამზარეულო და არაჩვეულებრივი. მე ვეტერი. მე რაღაცები კეთდება, მაგრამ ჩემი უფრო დიდებიც მინდა. ქათამ 1-3-4 საათი დადრე, ჩავდე მარილწყალში. ყველანაირი ქათამი, ქათმის ხორცი, რასაც იყიდი, რამოდენიმე საათი ის მარილსაც იღებს და უფრო ფუშფუშდება და რბილდება. ბრინჯს იყვითლე რატომ აქვს, იცით? გემოვნების მიხედვით, ზოგმა შეიძლება ქარი დაამატოს, მე ქარს ვამატებ, ინდურსულო ზოგმა ყვითელი ყვავილი. დედაჩემმა იცოდა, მე დავდივარ და ყველაფერს ველაპარაკები. ასე ველაპარაკები ყვავილებს, თუ არ გამოიღეს ყვავილი, აი ჩავცხებ ხოლმე ფოთლებში რაღაცა და კი არიან ჩემთან აფუსფუსებული. და არ დამიჯერებთ მეც ველაპარაკები საჭმელს. და გემრიელი გამოდის. ხან როლს ვიმეორებ, მაგრამ ძირითადად უფრო ველაპარაკები. რომ დავჭრი უცბად. უცბად კი არ ხრაკავ. მოვდაღავ. მოვდაღავ ოღონდ სოიოში. სოიოში. ოღონდ მე რა მაქვს, ძვირფასო დიასახლისებო. ყველაზე დასაზარი რა არის, იმიტომ რომ რამდენ საჭმელს აკეთებ, იმდენი ხახვი უნდა მოთუშო. მოკლედ, რაშვები და ხახვი როცა მოსათუშია, ვიღებ 10 ხახვს. ყველაზე ჭკვიანური თუ არ იყოს, აღარც გამწოვი გჭირდება მე ყოველდღიურად, მისი ხმაური და მისი თავის ტიპი და არაფერი. მოდი მოგიხდება ცოტა მარილი. ასე. ო, რასუნია. ნახე? აა და ბროკოლსაც ესევე დიდებად ჩაუშვებ. ნუ, ისაც დიდებად უნდა, ისაც პატარებად უნდა. განსაკუთრებულ სასკახვედრებს და მარინა რასაც გემრიელად შეჭამდი და აი რაც იყო შენ ბავშვობაში რომელსაც აი ის თუ დაგხვდებოდა იმას არ შეჭამდი. აი ეს იყო. აი ეს იყო ჩემი ჭამა და ღაპაღუპი ცრემლები. კაი რა. მერე რომ გავიზარდე და ყველაფრის ჭამა დავიწყე დანაჩანგლიანად, мама ჩემი მიყურებს. ვაიმე შვილო, რისთვის გაწვალებით ბავშვობაში? მე მინახავს ეს და მინდა ხახმაც გაიგოს, თორედაც ფშიერი ხარ. გული რომ მიგდის და უფლიმას ხავს. აღარავინ აღარ გინდა ყველა. აღარავინ აღარ მინდა ყველა მეჯავრება და ყველა რაღა ბარკლად ხედავ და ხო ჩემ წვარ ხორცად ხედავ ყველას. იცი რა, ეს არ უნდა ჩაიქანქლოს და არ ჩაიქანქლება. აი შენი ვარდები მაინტერესებს და არაჩოლული ბაღჩა როგორ ვისი ბაღია? სევდის ბაღია. სევდის ბაღში განმარტოვდეთ. დასილამაზია. სუნი, სუნი, სუნი. არა, აი ამას ხონდა. აი რაღაცა შორსა აქვს ამას, მაგრამ ძალიან კარგი. წელს გავკრა. და ეს. ეს ნახე როგორი კუჭკუჭა. აი ესეთი ენერგიული. აი ესეთი ენერგია სადალაგებ. აი ამასაც გავაკეთებ, ამასაც მე სადილსაც სადმე ჩავაკვეხებ, გავაკეთებ და ეს გაძლევს, იცი, მაგრამ საშიშროება მე უცბად მუხრუჭი არ იყოს, იმიტომ რომ ამ მუხრუჭმა შეიძლება უკან. შეიძლება ხო და ეს უკან ბარბაცით მე რაღაცა ეს. აი გაჭერდი. ეხა უნდა ამას. ავაწყოთ?
ხო. თან ჩამოთავოთ ინგრედიენტები. მიდი. აი ხა ჩვენ ვათავსებთ ბრინჯს კერამიკ სტუდიო 1300-ის. აი ცა დატოვეთ ცოტა. აქ არის ხორცი, ქათმის, ხავს როგორ თუშავ, რასაც არ უნდა ვაკეთებდე. ზეთში ჩეულებრივად ცოტა караკი და აუცილებლად ცოტა შაქარი. ბულგარული ციცაკა, მწვანე, წითელი, ყვითელი, ბროკოლი, ბროკოლი, ბარდა, ბარდა, ეს ყველაფერი უნდა მოითუშოს ძალიან სწრაფად, რომ სიცოცხლე არ დაკარგოს. აბა ჰე. მე ერთი სული გაკეთდით აბა. ქართულ კერამიკულ ჭურჭელს მოუხდება ქართული სუფრა. აბა? აბა. აჰა. ვიკო სიხარ კაკი ბიჭი, კაკი ბიჭი ხარიზენა. პავა, მე ვარ ახლა მსაჯი. ხო. თან. ოი სახელს ახოს მოგიტან. გადაიღე მანამდე. აი ხო ვარ მომეწონოს ხო, აი გავდივდე, გაიქნებს თავიცი. რომელი კერძი იყო, რომელიც დედასაც და შენ ერთნაირად გიყვარდათ? კახურლობიოს აკეთებდა ძალიან კარგად. კახურლობი ხო ხელია? არა, ზეთში. ზეთში ვაკეთებ მეც, ესე კახურათ ვაკეთებ. ოღონდ ჭიპჭიპა არ არის. ახური ზეთით აკეთებდა, ლობი ხარშებოდა ცალკე და ძალიან ბევრი ხალხი ითუშებოდა. მე მარტო შავი ციცაკა და ლობიო. ეს გემრიელია. ესე გემრიელად მივრთმევ. შენ რეპეტიციიდან ხარ ძამი. თან, თან, თან და ზუ აღარ მინდა თქვი როგი მიღებდით და როგორ ჩა. ძალიან ობიექტური ვარ. ეხლა. მე დავწერ 10 გულას დავფიქრებლად. როს ლაპარაკო? აუცილებლად. შენ კოლეგიალობა მხარი მოკ? არავითარ შემთხვევაში. ძალიან სასიამოვნო კერძი მომიმზადე და ვარ ძალიან ბედნიერი და გახარებული და აი ვარ აი ამაყი.